برجامل مخالصه بیت ارگانیزه بیت گوشن کلدوری سه دخلانه بیت سنترشی غانیسیه با سخلط آده بیت چون داوبرونده بیت ابخازه چیگایی مرتا غانیزه بیت پرگلبشی بانیری گموی پینا رومزت غانیزه بازه مطول ماست امره مخل مطول رادت اویس ایمیس نشندروم ابخازه چی او چیل بلد داوبرونده بیان اغنشنولی بانیری غانیزه بیت دسروله بیشم دک برجامیس بخارید مصدنه و بیت موزیومس کدائیتا საპატრიარქოს ფონდი ლაზარე ახორციელებს პროექტს ახალგაზრდების მშვიდობისთვის სამხრეთ კავკასიაში, რომლის ფარგლებშიც გავეცით მცირე გრანტები. შეირჩა სამი გამარჯვებული პროექტი და ერთ-ერთი იყო ეს ღონისძიება. იყო ძალიან მასშტაბური, თავიდან მოგვიჩნდა ძალიან ამბიციური და ფიქრობდი დაგვეფინანსებინათ თუ არა, თუმცა იდეა იყო იმდენად მნიშვნელოვანი, რომ გადავწყვიტეთ, რომ ახორციელებს ეს პროექტი მიგვეცა დაფინანსება და ნამდვილად მიხარია, რომ დღევანდელი და გამოვიდა ასეთი კარგი, იყო სამშვიდობო მესიჯები გაჟღერებული. აფხაზეთის თემა ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია და იყო ძალიან აქტუალური. როგორც ღონისძიების დასაწყისში ბავშვობიდან ქონდა დიდი სურვილი ბორჯომში აფხაზეთიდან დევნილებისთვის რაიმე ღირებული და დასამახსოვრებელი გამეკეთებინა. ეს ღირებული და დასამახსოვრებელი აზრი გადავიტანე ფურცელში, რომელიც დააფინანსა საპატრიარქოს ფონდმა ლაზარემ. ეს ღონისძიება გამოვიდა ჩემი აზრით არნახული, ძალიან ბედნიერი, ძალიან ღიმილიანი, ძალიან ბევრის მთქმელი თვალები დავინახე მე აქ და იმედი და აღვიცე რომ ჩვენ ნამდვილად დავბრუნდებით აფხაზეთში. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს გოგონათა ფოლკლორულმა ანსამბლმა მზეშინამ, ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა იმედმა, თანამედროვე ცეკვების სტუდია სილუეტმა, დუეტმა Guardian Brothers და პოეტმა დავით ახლოურმა. შესანიშნავი ღონისძიება იყო პირველ რიგში მე და ეს აღნიშნო. ბორჯომში მართლაც ტრიალებს ეროვნული სული, ქართული სული და მადლობა ბორჯომელ ახალგაზრდებს, რომ ასეთი შესანიშნავი ღონისძიება მოაწყეს. მოწვეულივარ ჩემი სტუდენტის გიორგი განესიანის მიერ, რომელიც ორგანიზატორი იყო ასეთი შეხვედრის. ვიდრე ახსოვს ის, რომ აფხაზეთი ჩვენია, სამაშაბლო ჩვენია, ქსესხეობა ჩვენია, მანამდე იქნება ჩვენი. აუცილებლად დაბრუნდებით ჩვენს ტერიტორიაზე. ღონისძიებაზე აფხაზეთის თემაზე შექმნილი საუკეთესო ესეების ავტორები გამოვლინდნენ. ბორჯომელმა მოხალისეებმა ესეების კონკურსში გამარჯვებული მოსწავლეების სიგელებითა და წიგნებით დააჯილდოვეს. მადლობა მინდა ვთქვა დღევანდელი დღის ორგანიზატორებს, რადგან ჩემთვის ორმაგად ემოციური იყო დღევანდელი დღე, რადგან ეხებოდა სოხუმს, აფხაზეთს. კიდევ ერთხელ გაგვახსენეს ჩვენი ტკივილი, რომელიც არამარტო მინორულად უნდა შევხედოთ, ანუ ტრაგიკული საღამო ნამდვილად არ ერქვა, იყო შერეული ნომრები და ამან კიდევ ერთხელ დიდი იმედი ჩაგვისახა. ძალიან ემოციური ღონისძიება იყო. აფხაზეთი ჩვენი თითოეულ ჩვენგან ეს ტკივილია. იმედი მაქვს და დაბრუნდებით, იმიტომ რომ ისეთი ახალგაზრდები იყვნენ დღეს. ისეთი ემოციურად კითხულობდნენ ლექსებს, ისე საყოლად მღეროდნენ, ისეთი იმედით ჰქონდათ ეს გადაცემა გაკეთებული. იმდენი მონდომება იყო ჩადებული, სანამ ასეთი ახალგაზრდები გყავს, ალბათ მართლა დავბრუნდებით. უმაღლეს შეფასებას მივცემდი მე, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად მოწყობილი ღონისძიება იყო. ყველა ის აქტივობა იყო, რაც ავსებდა ამ ღონისძიებას და ოჩახ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის, ამ ემოციებისთვის და ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით აფხაზეთში.